მოგესალმებით, ტია ჯიზეს სუროგაციის ცენტრის ხელმძღვანელი მარიამ კუკუნაშვილი სოციალურ ქსელში მიმართვას საქვეყნებს, სადაც ალექსანდრა პაიჭაძე საკრიტიკებს ასევე უპირისპირდება ბიზნესმენ დავით კოდუას. დიდი ბოდიში ალექსანდრესთან კარგის მეტი არაფერი მინდა არც ერთი ქალისათვის, მაგრამ ეს რომ არ დავწერო არ შემიძლია. ქალები ქალებს ცუდად არ უნდა ექცეოდნენ, სიყვარულს არ უნდა უნგრევდნენ, ქალების მოტყუებას და ძალადობას არ უნდა ახალისებდნენ, მახინჯი ხარ და სარკეში ჩაიხედაო არ უნდა ეუბნებოდნენ. ქალი რომ შენ წარსულს პატივს არ სცემს და მაიმუნთან აიგივებს, მაიმუნთან ცხოვრობდიო, ბრმა იყავიო, გეუბნება შენი შვილების დედა მაიმუნია, რომელსაც თითქმის ყოველდღე სთორებში თუ ისე ამ ფოტოებს უძღნირათა შენმა შვილებმა დაინახონ, რომ მათი დედა მაიმუნია, მამა კი ისეთი, რომელიც მარტო უნდა წეწო, პარსო და წეწო. შვილებს ამას როგორ აყურებინებ, როგორ უშვებ, გულისამრევი ხარ შენ კოდუა, გულისამრევი მოძალადე. და არც ერთი თავმოყარე ქალი გამარჯობასაც არ უნდა გეუბნებოდეს არაფრის ფასად, წერს სოციალურ ქსელში მარიამ კუკუნაშვილი. შეგახსენებთ, რომ პოსტი მოყვა ალექსანდრა პაიჭაძის სურათს, რომელზეც პირველყოფილი ადამიანია და რომელსაც კოდუას ყოფილ ცოლთან აიგივებს. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.